ამ კითხვების საშუალებით გაიგებ, როგორ შეინარჩუნო მოტივაცია და არ გადაუხვიო შენი მიზნებისკენ მიმავალ გზას. ეს ვიდეო ორი ნაწილისგან შედგება, მოიწონე გვერდი და ნახე მეორეც. პირველ რიგში დაწერე შენი მიზანი. მაგალითად, მინდა გავიუმჯობესო ფინანსური მდგომარეობა, მინდა ვიყო კიდევ უფრო ჯანმრთელი, ან ნებისმიერი სხვა მიზანი, რაც შენთვის მნიშვნელოვანია. ახლა დაუსვი საკუთარ თავს შემდეგი კითხვები. რას დავინახავ, გავიგონებ და ვიგრძნობ, როდესაც ჩემი მიზანი უკვე განხორციელებულია? მაგალითად, დაინახავ საკუთარი თავის უკეთეს ვერსიას, გაიგონებ როგორ გაქებენ ან საკუთარ თავს ეუბნები რაიმე სასიამოვნოს. იგრძნობ ბედნიერებას ან რაიმე სხვა დადებით ემოციას. შემდეგი კითხვა: რის გაკეთებას შევძლებ? მაგალითად, შეძლებ მოგზაურობას, შეძლებ ისეთი სერვისების ყიდვას, რომელიც შენთვის სასარგებლო იქნება და მამოტივირებელი, ან რაიმე სხვას. ამ ყველაფერზე მუშაობა მოგცემს ახალ ხედვას და ძალას, რათა გადადგას სწორი ნაბიჯები. გისურვებ თავდაჯერებულობას და წარმატებას შენი მიზნების განხორციელებაში.